ამიდეურში მოდი ვისაუბროთ ეგრეთ წოდებულ სენდვიჩის თეორემაზე, ან ეგრეთ წოდებულ შეკუმშვის თეორემაზე, გასტრესის თეორემაზე. Ну, реалурад სამივე სახელი შეესაბამება ამ თეორემას, იმიტომ რომ კონტექსტურად სამივე სწორია და სამივე ამართლებს შემოსემულ თეორემას. ყოველ შემთხვევაში, მოდი სანამ, ну, მათემატიკურ განმარტებაზე გადავიდოდეთ ამ თეორემისა, მოდი გავაკეთებ პატარა ვიდეოს, ასე ვთქვათ, ჭამასთან დაკავშირებით. აი, წარმოიდგინოთ, ყავდეს სამი ადამიანი, ესე იგი მარი, დავუშვათ, მოდი უფრო ესთეტიკურად დავწეროთ, ემი, მარი, შემდგომში ყავდეს, ну, დავითი, ალბათ, და მესამე იყოს მამუკა. Ну, საქმე რა შეარი, ესე იგი დავუშვათ, მარი დღის განმავლობაში ყოველთვის ყველაზე ნაკლებ კალორიის საჭმელს მიირთმევს, ხო? მაგრამ რაც შეეხება მამუკას, ის მიირთმევს ყველაზე დიდი რაოდენობით კალორიებით დატვირთულ საჭმელებს. Ну, დავითი არის სადღაც შუაში. ესე იგი, მე შემიძლია წარმოთქვა ესეთი წინადადება, რომ დავითი მინიმუმ იმდენს მიირთმევს, მოდი შემოკლებით დავწერ, რამდენსაც მარი, ხო? Ну, аналогиურად შემიძლია ვთქვა, რომ მამუკა ამ შემთხვევაში მინიმუმ იმდენსაც მიირთმევს, რამდენსაც დავითი. ესეთი დამოკიდებულება გვაქვს. Ну, წარმოვიდგინოთ ეს ყველაფერი, ესე იგი, მარის მიღებული კალორიები არის ყველაზე ცოტა, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ წინადადებებიდან გამომდინარე, ესე იგი, დავითის მიერ, აი, დავუშვათ, იყო რაღაცა დღე, მოდი შევთანხმდეთ, დავუშვათ 4 შაბათს. 4 შაბათს მარიამის მიღებული კალორია ნაკლებია ანტოლი დავითის მიერ მიღებულ კალორიაზე იგივე დღეს, ხო? იმიტომ ბუნებრივი ამას მეუბნება პირობა, როგორც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ჩვენი პირობა და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი კიდევ ნაკლებია ანტოლი მამუკას მიღებულ კალორიებზე, იმიტომ ის ყველაზე დიდი რაოდენობით მიირთმევს კალორიებს, ну, ყოველ დღე. შესაბამისად, ესეთი დამოკიდებულება იმას ნიშნავს, რომ წარმოიდგინეთ 4 შაბათ დღეს დავუშვათ დავითმა გვაინტერესებს რამდენი კალორია მიიღო, მაგრამ ვიცით, რომ მარიმ მიიღო 1500 კალორია. მოდი შემოკლებით დავწერ. ხო, ასევე მამუკამაც მიიღო 1500 კალორია. ეს სახელი ავიღე ნიჭიერიდან, ტრიორო გამოვიდა და ესე იგი, გვაინტერესებს დავითმა რამდენი კალორია მიიღო ამ დღეს. საქმე იმაშია, რომ ვიცით, რომ მარჯვნივ მაქვს ესეთი ადამიანი, რომელიც ყველაზე დიდ რაოდენობით კალორიას უნდა მიირთმევდეს, ну, ჩვეულებრივ, მაგრამ მარცხნივ მაქვს ესეთი ადამიანი, რომელიც ყველაზე ნაკლებს მიირთმევს. თუმცა, აქ მაქვს დაკონკრეტება ამ პირობის, რომ არსებობს ესეთი შემთხვევები, როცა დავითი მინიმუმ იმდენს მიირთმევს, რამდენსაც მარი და ასე შემდეგ მამუკაც მინიმუმ იმდენს მიირთმევს, რამდენსაც დავითი. ამიტომ, შეიძლება მათ მიერ მიირთმეული საკვების კალორიების რაოდენობები დაემთხვეს რაღაც შემთხვევებში, იმიტომ რომ ნაკლებია ან ტოლობა გვიწერია. რასაც მეუბნება ასევე ჩემი პირობა. ამიტომ გამოდის, რომ ჩემი პირობა და აი ეს დამოკიდებულება სწორი რომ იყოს, დავითმაც ზუსტად 1500 კალორია უნდა მიიღოს, ხო? ამ შემთხვევაში ნაკლებობები, ასე ვთქვათ, ხრება და მრჩება მარტო ტოლობები. რაც არის ასევე გამართლებული, იმიტომ რომ აი ამ ნიშანში ცხადია ჩათვლილი არის ტოლობაც ნაკლებობასთან ერთად. მაგრამ ეს ყოველთვის არ ნიშნავს ან ნაკლებობას, ან ყოველთვის არ ნიშნავს ტოლობას, ორივეს ერთად. ან ნაკლებობა, ან ტოლობა, ორივე გაკმაყოფილებს. მაგრამ წარმოიდგინოთ, ესეთი ამოცანა გადავიტანოთ უფრო მათემატიკურ ფორმატში. აი, წარმოიდგინეთ, დავუშვათ მარი, დავითი და მამუკა იყოს რაღაც სამი ფუნქცია. დავუშვათ, გქონდეს f(x), გქონდეს ასევე g(x) და გქონდეს h(x). ესე იგი, სამი ფუნქცია მაქვს. და x-ის რა მნიშვნელობებს არ უნდა მივანიჭო მათ? დავუშვათ, ესე იგი, ჩემი f(x) ყოველთვის x-ის რაღაცა მნიშვნელობისთვის იღებს იმაზე ნაკლებ ან ტოლ მნიშვნელობას, რასაც g(x). აი, დავუშვათ, თუ ჩავსვამ 1-ს აქ და ჩავსვამ 1-ს აქ, შემდგომში აქ თუ 2-ს ჩავსვამ, აქაც 2 უნდა ჩავსვა, ხო? ანუ შესაბამისი მნიშვნელობების მინიჭების შედეგად ფუნქცია მაძლევს ნაკლებ ან ტოლ მნიშვნელობას g(x)-ზე, f(x) ფუნქციის მნიშვნელობები. და ანალოგიურად, ესე იგი, g(x)-ი და h(x)-ი რაც არ უნდა ჩავსვა, შესაბამისი x-ების შემთხვევაში g(x)-ი ყოველთვის ნაკლებ ან ტოლ მნიშვნელობას იღებს h(x)-ზე. მოდი წარმოვიდგინოთ ეს ყველაფერი ვიზუალურად რამდენად ადვილი არის, რომ დავინახოთ, ხო? ესე იგი, მე ავაგებ ესეთ საკოორდინატო სიბრტყეზე სამ ფუნქციას. მოდი პირველ რიგში დავიწყოთ კიდურებით, ანუ დავიწყოთ
hx-ით და fx-ით. აი დავუშვათ, მოცემული მაქვს fx-ი, მოდი ანდა დავიწყებ hx-ით, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მარტივად დასანახი პირველ რიგში. ის იყოს რაღაც ესეთი პარაბოლოიდი, ესეთი პარაბოლური ფორმის კონე, მაგრამ ხაზი ცოტა წამიქცა, ასე ვთქვათ. სადღაც აი ესეთი ფორმა კონდეს ჩვენს hx. ეს ჯობია. ესე იგი, ეს არის hx-ი. ამის შემდეგ მოდი ავიღოთ საინტერესო არის როგორ გავანაწილებთ fx. აი დავუშვათ fx-ი ისე ცისფერი ფერით. აი ცოტა მრუდი იყოს ეს, მაგრამ არა მაინც და მაინც პარაბოლური ფორმის მქონე. აი ესე წამოვიდა დავუშვათ, შემდგომში შეეხო hx და ისევ დაიწყო კლება ნელ-ნელა, ხო? აი ეს იყოს დავუშვათ fx. ანუ მათ საერთო წერტილი აქვთ, ერთადერთი საერთო წერტილი. მაგრამ რაც შეეხება gx ამ შემთხვევაში, აი უკვე ხვდებით, რატომ ქვია ამ თეორემას შეკუმშვის თეორემა, რატომ ქვია სენდვიჩის თეორემა, რომ gx ყოველთვის მოთავსებული იქნება აი ამ ორ hx-სა და fx შორის. აი წარმოიდგინეთ სენდვიჩის ზედა პური და ქვედა პური, ხო? ყოველთვის მათ შორის უნდა მოთავსდეს რაიმე შიგთავსი, ანუ რის სენდვიჩსაც ვაკეთებთ. აი დავუშვათ ბეკონი, ასე ვთქვათ, ბეკონს ცოტა სკილს დავხატავ, ასე ვთქვათ, იყოს პატარა ყველი მდნარი და რაღაცა სალათის ფოთლები და ასე შემდეგ. მაგრამ საბოლოო ჯამში ყოველთვის ჩვენ შიგთავსს ვაკეთებთ პურების შუაში, ხო, ვათავსებთ აი შიგთავს რისი სენდვიჩიც გვინდა რომ გქონდეს. ასევე შეკუმშვაც ამას გულისხმობს, რომ ნელ-ნელ ადგან ისინი უახლოვდებიან ერთმანეთს მნიშვნელობებით და რა x-ებით, იმიტომ რომ რა x-ებსაც ვანიჭებ, x-ების ზრდასთან ერთად რაღაცა ინტერვალში ისინი ერთმანეთს უახლოვდებიან, ანუ მათი მნიშვნელობები, მათი შესაბამისი y-ები ერთმანეთს უახლოვდება და თუ გაინტერესებს რისი, აი დავუშვათ, თუ გაინტერესებს gx-ის ფორმა და მოყვანილობა, ის რა თქმა უნდა მოქცეული იქნება მათ შორის და არა მაინც და მაინც აქ. იმიტომ ამ შემთხვევაში gx-ის ყოველი მნიშვნელობა იქნება fx-ზე ნაკლები. ამიტომ უნდა იყოს მათ შორის მოთავსებული და ნელ-ნელა ისინი უახლოვდებიან ერთმანეთს, რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც ისინი შეეხებიან ერთმანეთს, მან უნდა გაიაროს სწორედ ამ წერტილში. ანუ ფაქტობრივად ეს სამი ფუნქცია ერთმანეთს ერთ წერტილში კვეთს, როგორც ხედავთ. სამივე ფუნქციას აქვს ერთი საზიარო წერტილი. აი აქ უკვე შეიკუმშა ფუნქცია, ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ რომ გაისრისა, ან შეგვიძლია ვთქვათ რომ სენდვიჩისავით, ესე იგი hx და fx ამ შემთხვევაში პურების როლს თამაშობენ, ხოლო gx-ი არის უკვე შიგთავსი. მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი ნელ-ნელა ისინი უახლოვდებიან ერთმანეთს, რა თქმა უნდა, და შემდგომში აქ დაიდაუშოთ რაღაცა საზიარო x-ი კონდეთ. მოდი უფრო პერპენდიკულარულ წყვეტილს გავაკეთებ. ვესტები ყოველ შემთხვევაში, აი ესე, მე მგონი ჯობია. აი ამ x-ის შემთხვევაში ისინი ერთეგვიმ ნიშნულობას იღებენ. ხო, აი დანარჩენ შემთხვევებში უკვე აი რა x-იც არ უნდა მივანიჭო, დავუშვათ ამ ნიშნულობისთვის. fx ფუნქციის ნიშნულობა ნაკლებია ვიდრე gx ფუნქციის ნიშნულობა და gx-ის ფუნქციის ნიშნულობა ნაკლებია hx-ზე. დამებაენა, მაგრამ ნუ სათქმეში თქვი მაინც. ნუ საქმე იმაშია, რომ ყველაფერი არის გამართლებული ამ შემთხვევაში. რა შეიძლება ჩვენ წინა ამოცანოს, რომელიც საჭმოზე გავაკეთეთ, ეს გახლავთ ის შემთხვევა, როცა ფუნქციამიო ფუნქცია იღებს ერთეგვიმ მნიშვნელობას და ის საკმაოდ რეალური არის და საკმაოდ დასაშვები, როგორც ნახეთ. მაგრამ რაში გვინდა ეს ყველაფერი? მე მინდა რომ ეს დავაკავშირო ლიმესთან. ესე იგი, წარმოიდგინეთ, თუ მაქვს მოცემული აი რაღაცა fx ფუნქცია, რომლის ლიმეს fx-ისა, როდესაც x-ი უახლოვდება, არ ვიცი, ნუ მადი ამ ჯობია x-ი არ დავაწერო, ჯობია დავაწერო c. ამ შემთხვევაში გადავაწერ, როცა x-ი უახლოვდება c-ს, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ ამას მინუს უსასრულობიდან მივახლოვდებით თუ პლუს უსასრულობიდან, დავუშვათ ლიმესი ამ fx ფუნქციისა. გახლავთ რაღაცა l. ანალოგიურად შემიძლია დავასკვნო ესეთი რამ, რომ hx ფუნქციის შემთხვევაშიც აი ლიმეს h x-ისა, როდესაც x-ი ასევე c-სკენ მიისწრაფვის, აი hx-ი ავიღოთ, ხო? უახლოვდებით აქედან l-ს, უახლოვდებით აქედანაც l-ს. არა აქვს მნიშვნელობა, რომ მიმართულებას ავიღებ, ხო? ორ მხრივის ზღვარი მაქვს. და ესეც უდრის l-ს. ამ შემთხვევაში თუ ვიცი, თუ მოცემული მაქვს აი ეს ზედა მთავარი წინადადება, რომ gx-ი ყოველთვის მოქცეული fx-სა და hx-ს შორის, ამ შემთხვევაში აქედან გამომდინარე მე დავასკვნი ესეთ რამეს, რომ ლიმესი gx ფუნქციისა, როდესაც x-ი უახლოვდება c-ს, ესეც ყოფილა l-ის ტოლი.
ხოლო როდესაც სამივე ფუნქციის x-ები დაბიჯებენ c-ს, ისინი მიიღებენ ერთ და იგივე მნიშვნელობას და ისინი მიიღებენ მნიშვნელობას l-ს y-ზე, თუ გვაინტერესებს. ეს არის ჩვენი მოცემული გრაფიკის შედეგი. Ну შეიძლება კითხვა დაგიშთეთ, რატომ რაში გამოგვადგება ეს, რატომ დავიწყეთ ამაზე საუბარი, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც მოცემული გვაქვს რაღაცა f(x) ფუნქციის გრაფიკი, რომელიც ვიცით, რომ gx-ზე ყოველთვის დიდ მნიშვნელობებს იღებს და შეიძლება რაღაცა ჩვენი სასურველი ფუნქცია მოვაქციოთ რამოდენიმე ფუნქციის შორის, ამ შემთხვევაში უკვე შეგვიძლია ჩვენ ზღვარზე გარკვეული დასკვნები გავაკეთოთ, რასაც მომავალ ვიდეოებში აუცილებლად ნახავთ, ხოლო ეს ამოცანა არის ამ ყველაფრის საწყისი.